ინგაბერაძეა ჩვენთან მეგობრებო, თავის არაჩვეულებრივ შვილთან და შვილიშვილთან, გიგისთან და დათუნა გიგელაშვილებთან ერთად. ჩეშმარიტად, ჩეშმარიტად გილოცავთ ყველას აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულად. ჩვენ გილოცავთ, ჩემო ძირფასებო და იცი ხარ, აი თვალწინ დამიდგა შენ და გიგი რო ცეკვავდით და მღეროდით ხოლმე და ისე ის დრო მგონია და ხო და ეს სიმღერა ზუსტად ბოდიში გაწყვეტილე ფირმა ნუგზარმა თუში შვილმა დაგვიწერა მე და გიგის. შენ და გიგის, ხო, ხო და მათაშორის ჩვენმა საერთო მეგობარმა რეჟისორმა ნუგზარ ჩხაიძემ გადაგვიღო პირველად აი ამ სიმღერით გიგი. მარტო ის ნუგზარის გადაღებული. ხო, ნუგზარის გადაღებული საახალწლო გადაცემაში. მაგრამ ჩემი გადმოსახედი დათუნა უკეთესად მღერის. არა, დათუნა ყველაზე ჯობია თხოვატყობ და ეჭვმაქ რომ დანიელი კიდევ უფრო სოფოში და როგორი მეგობრები მამაგერაცო. ვეღარ ჩერდები ემოციები. არა, მაგარი, ძალიან მაგარი, ძალიან მიხარი ხო. მადლობა სოფო, თქვენ გილოცავთ დღევანდელ ეთერს. დანიელი რატომ დაგუჩაგრეთ? ბაჭუკა ჯერ 2024 თვის არის და სახში დარჩა. ვერ გაიგო, ეგონა გარეთო და ანუ მივდიოდით რომ გაგვესეირნა და რაღაცა და დარჩა სახში, ვერ გაიგო რა სამი. უნდა წავალ. ჯერ ძალიან ადრია, მაგრამ ალბათ არ გამოგეპარებოდათ მუსიკალური ნიჭი თუ შენ. ხო, ჯერ ცოტა ადრია, მაგრამ ნუ ალბათ შეიძლება არ ვიცი. რაღაცებს ასას უყურებს ხოლმე რაღაცა. შეუძლებელი არის ღინოს. ამ ოჯახში არ შეიძლება ვინმე არ იმყეროს. დათუნა ძალიან კარგად ფლობს სხვა თემებს. მიხვდით რომ დათუნა მღეროდა და იმღერებდა ასე კარგად. აი დათუნასთან უფრო ხშირი ის მქონდა კონტაქტი მისვლა მოსვლა ერთმანეთთან და და მე ძალიან ხშირად ვამღერებდი, უმღერებდი, უმღეროდი ხოლმე. აი ის გვიყვარდა ძალიან. ჩემი კარგი ბაბუა ესა და ბაბუს უმღეროდით ხოლმე და უხაროდა დათუსაც. და საკმაოდ პატარა ასაკში გამოამჟღავნა უკვე ეს. და წინ აქვს დიდი გეგმები დათუნა. კი, დიდი გეგმები აქვს. დათუ. მოდი დათუნ. ხო, მოდი გითხი კი. შევეკითხოთ რა საპირებს ამ მიმართულებით. მუსიკალური მიმართულებითაც დავფიქრდი, შეიძლება მაგასაც გავყვი, იმიტომ რომ პატარაობიდან ინგას უსმენ და ის ძალიან მომწონს მუსიკა და გიგის კონცერტებსაც ვესწრები და ძალიან მომწონს. ანუ მამამ და ბებო მითამაშე ძალიან დიდი გადაწყვეტი როლი. მუსიკაზე დადის სხვათა შორის, კი ძალიან ფორტეპიანოზე ძალიან. კი, უკრავს ძალიან კარგად სხვათაში. იცი რა მაინტერესებს? აი, ფანტასტიკური და რაღაც ფენომენალური ურთიერთობა გაქვს შენ შვილთან, იგივე გრძელდება შვილიშვილებთან. აი, როგორ ახერხებ ამას? რას დებ ამ ბავშვებში, ასეც რომ ეს ხო სინათლის ბიჭი გვყავს. სინათლის წელიწადი ასეთი პროექტი აქვს. გიგის და მე შევარქვი სინათლის ბიჭი. და თუნა თითქმის ყველა ისწრება რეალურად, ყველა ჩემ ლაივს ესწრება ხოლმე და ის აბსოლუტურად სხვა მიმართულებაა და ძალიან მყარს ხო. ხო, ის სხვა მუსიკა აბსოლუტურად, ნუ როგორ გავს ცოტა ცუდად ვარ ხარ, რომ გიყურებთ, იმიტომ რომ შენ ამ ხელა მახსენდები შენ და მგონი ხარ ძიძქო კენერა მიმართე. ხო, ამ ასაკში. აი, რა ვიცი, ირმა, შენც ასე ხარ ალბათ ხო და ყველა არის კი ოჯახში, ხო, ეს არის ძალიან დიდი სიყვარული, რაც აი მართლა ფენომენალური ამბავი არის, ხდება რაღაცა დედა შვილს, ბებიას და შვილიშვილს შორის და რაღაც სასწაული ხდება და ზოგადად მე ვარ ძალიან თბილი ადამიანი, ძალიან მიყვარს მომწერება, ძალიან მიყვარს აი სულ ეს სუბიხუტებ ხოლმე ყოველას გულში და მკოცნი და რა ვიცი, თვითონაც ასეთი თბილები გაიზარდნენ და კარგი ხასიათების ბავშვები არიან. ინგას დამსახურება. აი მეტი და ძალიან მაგარი. მიყვარს რა, თქვი როგორი ბებოა თქვი. ძალიან მიყვარს. ძალიან. ინგა რო არა, არ ვიცი რა სიზამდე. მე მეგობრო, ხო ბებოსთან დათუნა. ხშირად ხვდებით. ბებოს არ მეძახის. ხო, ისე ბებო ასია მონებს. არა, რატო? ეხლა უკვე მე აი დანიმ რო დამიცახოს ბებო, უკვე მინდა ძალიან. რაღაცა დავიჩეს. ინგას მეძახის, ხო? ხო, ხო. და დანიმას დაგიცახოს. იმიტომ ჩემს პატარაობაში ბებო არიყო, ანუ ახალგაზრდა არის. და ბებოა, კაცო, ინგა, რა საფარა. და უბრალოდ იცი რა, დედის ერთა აგიი, ხო? სათ ამობე რო დედის ერთებს აქვს ცუდი ხასიათი არიან, ეგოცენტრიკები არიან. ამბავს აფეარეთ ყობოდი. აი ესეც რანაირად მოხდა. არა, კი, მართლა არ არის არც ეგოისტია, ძალიან კარგი შენიცი კარგად, ძალიან კარგი ეს აქვს, ხასიათები აქვს და ბუნება ძალიან თბილია. თუმცა გიგი იზრდებოდა ჩემ დიშვილთან ერთად, ტოლები არიან, გიგი და გიორგი. ისიც გიორგია, ესეც გიორგი, მარტო არისო და აი ამიტომ აი ძმებივით გაიზარდნენ და ალბათ ეს დანაკლისი ყოველთვის მქონდა და დათუნასა და დანიელ შორის დიდია სხვაობა ასე.
ასაკში, ხო? სხვა შეიძლება ძალიან მაგარი ძმა არის, აი მამასავით უვლის მართლა ირმა და არ ვიცი გადაყოლილი არის თავის პატარა ძმაზე. აი ბიჭი არა, აი მართლა ძალიან. და ანუ აი ეს მომენტი მქონდა სულ რომ მე რო ვიყავი დედის ერთა, აი მაინც რაღაცა ის ძალიან მინდოდა რომ დათუნას ყოლოდა ან ძმა ან დაყოლოდა და აი ხა ბედნიერი ვარ, ძალიან ბედნიერი ვარ, თვითონაც ისე თამაშობენ, ისეთი ძმობა აქვთ, ისეთი ურთიერთობა აქვთ, ისეთი მეგობრობა აქვთ, ხომ? ინდა, აუცილებლად მინდა შეგეკითხოთ, როდი შიგიგი, მე მყავს გოგოშვილი და ჩემთვის ძალიან მარტივია მასთან ვიმეგობრო და მქონდეს იდეალური ურთიერთობა. თუმცა რატომღაც არ ვიცი ბიჭიშვილი რომ არ მყავს, შეიძლება წარმოუდგენლად ამიტომ იმაშნია. როგორ შეძელით აი ასე დამეგობრება ბიჭიშვილთან, ბიჭიშვილიშვილთან? რჩევები ვიცი, ისე გოგონა ძალიან მინდოდა რომ ყოფილიყო, ძალიან მიყვარს პატარა გოგონები. არ ვიცი, აი რაღაცა თავისით ხო გეუბნებით, აი მართლა ძალიან მე ჩემი მეუღლე დავითი და გიგი, აი სულ ყველგან ერთად ვიყავით, ერთად ვთამაშობდით, ერთად ვღეროდით, სულ ხელოვნებაზე ჩვენთანაც, ალბათ როგორც ირმასთანაც ოჯახში და ხელოვნებაზე იყო სულ საუბარი და мама ყავდა ცნობილი ექიმი. ექიმობის სურვილი არც ერთს არასდროს არ ქონია, თუ მაინც გადაწონა აი ფათაშორის მე ძალიან მინდოდა, იმიტომ დედაც აი ესე სამედიცინო სფეროში მუშაობდა და მქონდა ეს მომქონდათ ხოლმე, ხო, სახში. მე мама არ მახსოვს, 3 წლის ვიყავი რომ გარდაიცვალა და აი ყველა აქებდა და ძალიან ოთარამიშვილის ძმაკაცი იყო, სხვა თაში ძველი თბილისელი იყო, ეგეც და კარგად უკრა, აი როგორც ოთარი, აი ესე აქ შემოიდებდა თქვენ სხვანაირად მამაჩენ სხვანაირად უკრავდნენ, კი, მამები და აი ჩვენ მამების თაობა და ხო და მინდოდა მეც რაღაცა ერთი პერიოდი ექიმობათან, ცოტა სუსტი ბავშვი ვიყავი და ხშირად საავადმყოფოში ვიყავი ხოლმე და რაღაცა მომწონდა, ხო, მომწონდა და არა, მაგრამ ნუ მე არ არსებობდა უკვე, არც განიხილებოდა ჩვენთან ოჯახშიდანვე. ხო, აი ეს ჰაბიტუსზე უკვე ეტყობათ პატარებს, რომ ვინ გამოვა ეს. ძალიან კარგი ქენი რომ მუსიკა ერთში, ძალიან კარგი ქენი რომ შენი შვილები და შვილიშვილება შენ არ დააყენე, მაგრამ აი ასე შედგენ და დადგენ ამ გზაზე და შედგენ როგორც გიგი ყოველ შემთხვევაში და იმედი მაქვს რომ ბავშვებიც რასაც აირჩევენ შედგებიან. დიდი მადლობა ჩემო ძირფასო. თქვენი ოჯახი არის სიკეთის გაკვეთილი. აი როგორი ურთიერთობა უნდა იყოს ოჯახში, რომ იყოს აი ესეთი მომღიმარი, ესეთი ბედნიერი და ასხივებდი ამ სიკეთეს. დიდი მადლობა თქვენ. დათუნა მადლობა ამისთვის და კიდევ ბევრჯერ გვეწვიეთ ბევრი თემა. და კითხვა დაგვრჩა მე და სოფოს, მაგრამ დროს სხვა სიმცირის გამო მოვალთ თქვენთან აუდიო. ძალიან დიდი მადლობა. მადლობა და კიდევ ერთხელ გილოცავთ მეგობრებო აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულს, იმიტომ რომ ეს არის უდიდესი ალბათ ყველაზე დიდი დღესასწაული. ყველაზე დიდი დღესასწაული ბრწყინვალე შვიდეული წინ გვაქვს და ვიყოთ ბედნიერად, ვიყოთ კარგად სოფუნა. ძალიან დიდი მადლობა დღევანდელი დღისთვის. ჩემთვის ძალიან კომფორტული იყო. ძალიან დიდი მადლობა შენ. მანუ მარიეჭვიანოს ახლა ნეშინია რომ ახალ წელს დღევანდელ გადაცემას, იმიტომ რომ მანუს მაგიურობას ფიზიკურად ვერ შეძლებდა და ვერ ძალიან კაი გოგოხარ და მიხარია რომ ასე ახლოს გაგიცანი, ჩემთვის ეს ძალიან დიდი ბედნიერება, როცა გავიცნობ ახლოს კარგ ადამიანს. მოდი დავემშვიდობ. დავემშვიდობ. აი ამ ხიარულ განწყობაზე. საუკეთესო სურვილებით. კარგად მეგობრებო, შვიდობიანი დღე.